მოგესალმებით ძვირფას ოტელე მაყურებლებო. ადამიანის სხვა რაკურსით. მე გია ჯაჯანიძე ვარ. დღეს საინტერესო გადაცემა გვაქვს. ჩემი სტუმრები მოგვიყვებიან თავის ისტორიებს. არაერთხელ დაწერილა და თქმულა, რომ ადამიანი საოცარი ქმნილებაა. მას შეუძლია ტრაგედიას დიდ ტკივილს გაუძლოს. ხშირად ჩვენ ცხოვრება უსამართლოდ გვექცევა. ჩნდება კითხვები: რატომ გავიწირეთ? მე რატომ დამემართა? მე ეს ყველაფერი პასუხ გაუცემელი რჩება. ან იქნებ ჩვენ დავაშავეთ, ან არასწორად ვიცხოვრეთ. ან და გვირჩევნია სხვას გადავაბრალოთ ჩვენი შეცდომები. საბოლოოდ არავინ იცის, ვის რას უმზადებს განგება. დღეს ჩემი სტუმრები მოგვიყვებიან იმ უჩვეულო ამბებს, რომელიც მათ თავს გადახდათ. მომღერალი ქალბატონი, რომელმაც კარიერა შვილის ჯანმრთელობა შეწირა. სოფლად წავიდა, იქ დასახლდა და შვილს სიცოცხლე თავიდან აჩუქა. თამარ ყველაშვილის სტუდიაში. მოვბრძანდით, ქალბატონო თამარ. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოვბრძანდით. თქვენ ხართ ქალბატონი, რომელმაც ყველაფერი დათმეთ და თქვენ შვილს შეუნარჩუნეთ სიცოცხლე. როგორ დაიწყო ყველაფერი? როდესაც დავითი დაიბადა, ზოგადად ექიმების თქმით იყო სრულიად ჯანმრთელი ბავშვი და ეს ძალიან ბედნიერი ვიყავი, ხარობდი. მაგრამ 20 დღეს რომ გახდა, დაიწყო ეს რაღაცა დიდი რაოდენობით გულყრები. პირველი ყველაზე რთული იყო, როცა ექიმება მითხრას მისი დიაგნოზი. ეს იყო ალბათ ყველაზე მძიმე დღე მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე, როცა გავიგე, რომ მას არასოდეს არაფერი არ ეშველება. მას აქვს ატროფირებული თავის ტვინის ძალიან დიდი ნაწილი. ეს იყო, არ ვიცი, ალბათ შავი ფარდა ჩემს ცხოვრებაში. მეგონა, რომ იგი მისი კითხვა არაფერი აღარ არის, არსებობს. ეს მისი გონება არ ვითარდება, მისი კიდურები ვერ ვითარდება ისე, რომ შეძლოს დგომა, ჯდომა, სიარულს უკვე ვერც ოცნება. როცა ასეთი რამე ისმის დედას, რა ხდება მაგ დროს? სრულიად მარტო ვიყავი, ჯერ მართლა ვიყავი იმ დროს და იქ მეგონა, რომ აი ყველაფერი დამთავრდა, ჩემი ცხოვრება დამთავრდა, აღარ ვიცოდი რა გამეკეთებინა. მე უღლე რას შვებოდა? უღლე არ მყავდა მაგ დროს უკვე. 3 თვის 2 სული ვიყავი, როცა ის წავიდა ჩვენგან და როდესაც გაიგო ბავშვის დიაგნოზი, მე სულ წავიდა. აი მე უკვე რომ მივხვდი, რომ სრულიად მარტო ვიყავი ამ პრობლემასთან, ჩემს მეტი დათუნას არავინ არ ეყოლებოდა და მეც თუ დავეცემოდი, მე დათუნაც უკან მომყვებოდა და ალბათ ნინუცაც, ჩემი უფროსი ქალიშვილი. მე გადავწყვეტე, რომ სრულიად უნდა შემეცვალა ეს ჩემი მიდგომა, დავიწყე ბრძოლა თანამ დიაგნოზის წინააღმდეგ. დღეს ვთვლი, რომ ვზრდი არ ჩვეულებრივ ადამიანს, ანგელოს უცოდველს და ყველას დიდი მადლია და ალბათ ყოველი წუთი წამი, როცა დათუნას ვეხები, მადლობას ვეუბნები უფალს, რომ მე ვარ მისი დედა. და დაიწყო ახალი ეტაპი თქვენს ცხოვრებაში. პირველი გამოიცვალა ჯერ ჩემი თავი. სასულიერო პირებისგან მივიღე დიდი ინფორმაცია იმასთან შედარებით, ამის შესახებ, რომ ესეთი ბავშვები რას ნიშნავს ზოგადად ცხოვრებაში, როცა ესეთი ბავშვები მოევლინება. ადრე მეკონა, რომ მე ვიყავი დასჯილი და ეს იყო სასჯელი და თუნუ პირიქით ყოფილა. მერტი რაღაც ძალიან დიდ მადლს გამოყოფს ესეთ ადამიანებს. მეორე ის, რომ დათუნას ჰქონდა ძალიან დიდი დეფიციტი ჟანგბადის, რამაც ალბათ ეს დაავადება გამოიწვია. და მითხრეს, რომ აუცილებლად უნდა ხშირად მეტარებინა ისეთ ადგილებში, ქალაქგარეთ, მაგალითებს კი. და კახეთის ერთ-ერთ სოფელში აღმოაჩინეს სახლი, მიტოველის სახლი იყო და ისე დავიწყე, ისე პატარ-პატარ-პატარ ნაბიჯებით ამ სახლის ისე ჩემით, მე უკვე მეზობლები გავიცანი არ ჩვეულებრივ ხალხი მეზობლებს დახმარებ, წავედი. კი, აქ მქონდა ჩემი სამსახური, ჩემივე კომპანია, რომელიც დავტოვე, დავხურე. ერთადერთი რაც დამრჩეს არის, რომ დისტანციურად მუშაობ დღემდე ჩემ მომხმარებლებთან. რა სამსახური გაქვს? დიზაინი, სავიზიტო ბარათებიდან დაწყებული, ბილბორდებით დამთავრებული, ვაკეთებ ამ დიზაინს. მოწყდით ქალაქს, წახვედით, ორივე ბავშვი წაიყვანე. ორივე შვილი წავიყვანე, ნინის სკოლაში იქ შევიყვანე. და დავიწყეთ აი გამოქვაბულ სახლში, თავიდან გამოქვაბული იყო, მაგრამ ხა ძალიან ლამაზია, ძალიან მიყვარს. ქაურობა სრულიად. ეხლაც იქ ცხოვრობ. კი. ეხლა როგორ არის? აი ყველაფერი ნელა-ნელა მოდის და ძალიან კარგი შედეგები აქვს, ისეთი სწრაფი, ისეთი მოძრაობები აქვს, თუ არიცი რომ ბოშ რომ მიაწუხებს, ვერც მიხვდები. გეგონები რა ხა წამოხტება? არ გონებრივად კონტაქტური არა.
خلود سنوبس شچول ساخبس از اوجخیس تاوربس اک بالادس شچود. آوتی لبلات اون دکیت خود ایم غمرتیس ممادله بولد که این خمازه. رگور اغموچینه تیم غریس نیچه. آوتیس مخروتی. ای کار تو خالخور تو کالاکور سیمگربس از خلود میگو بر بیست اوجخیس تاش. موتسرتیس تراپی ارسه اوسه سیتیم اپیلپسی تاود بول باشه بیستیس رگو تاود آتوب بیستیس. داروت سا ارثرت استادی اسمی واقعی رو. ძალიან კარგი შედეგები აქვს ამ თერაპიას უნდა ასმენინო დღის რაღაცა მონაკვეთებში აქვს თავისი წესი ამას. Ну, ასმენინე, მაგრამ მე რაღაცა შენით რომ მოგინდება ადამიანს კიდე სხვა რაღაცა მისცე და გადავედი უკვე სხვა წარმოებას. ამ დედა სიმღერა. შემდეგ როცა მოისმინეს რამდენიმე რიჩ ჩემო მეგობრებმა შეესწრნენ იმ სიტუაციას რომ დათუნა უსმენს და მე უყვები ამას ჩემი ხმით. რაღაცა მითხოს რომ უი რაღაცა თავნა კარგი და მეგონა თავიდან დამცინოდნენ, იმიტომ რომ ეს არის სრულიად არაპროფესიონალურად, აი შენით რომ წაუკე კენ თვლით რომ შილმა დაგაწყებინა სიმღერა? ეს განხრა კი, რაც შევძელი ეს დათუნას დამსახურება. რომ დაელაპარაკები, რაც ამ სათამაშოა ჩვენო ემოციას არ გამოთქო. როგორც კი მელოდიას იგებს, რაც მუსიკალური ბგერა თუნდაც ორი ბგერა გადაბმული, მაშინ ენთება თვალები და აი რაღაცა სასწაულს აკეთებს. ეს დათუნასთვის ეს არის როგორც საკურნებელი მელოდი სიმღერა, იმიტომ რომ მის ტვინზე მოქმედებ, ასე მგონია. შეგიძლია წაიგიგინო ეს. Сани ეს პატარა წაღიღინება ყველა იმ ბავშვს გაუხარდება ვინც მოისმენს და ვისაც უჭირს. აიცინეკენაცვალე იავნანიაო ჩერარკათენებულაო დიდი მადლობა. ძალიან მინდა რომ თქვენი ეს საოცარი ლამაზი ხმა გაიგონოს, მოუსმინოს ჩემმა მაყურებელმა. თქვენ ჩემთვის ხართ გმირი დედა, თქვენ იბრძვით იმისთვის რომ შვილს გაუხანგრძლივოთ სიცოცხლე, დააყენოთ ფეხზე და ხო ჯერაც ასწაულებს. მე აუცილებლად. ალბათ არავის არ ჯერავს ამ ქვეყანაზე რომ დათუნა ზოგადად შეძლებს ლაპარაკს ჯდომას სიარულს. და მე ერთი წამით არასდროს არ მიფიქრია, შეიძლება ვაჭარბებ, მაგრამ მე ესე მჯეროს გულში რომ ის ნამდვილად იქ მოვადრო, რაღაც ერთი წელი კავა, ორი, 10 თუ რამდენიც და დათუნა იქნება ეს შედარებით რო ყოფილი ბავში როგორიც სხვა. ძალიან დიდი მადლობა. You
ჩემი სტუმარი საოცარი ქალბატონია. ის 30 წელზე მეტია მაცხოვრის დატირებას გალობს. უწმინდესის ლოცვა კურთხევით სამების საკათედრო ტაძარში მოისმენთ მის განუმეორებელ გალობას. ნაირა ნაჩხატაშვილი. მობრძანდით ქალბატონო ნაირა. ძალიან ბედნიერი ვარ რომ მოხვედით ჩემთან. როგორ ბრძანდით? მე ძალიან ბედნიერი ვარ. 30 წელზე მეტია თქვენ გალობთ. 40 წელი ხო? 40 წელი? 79 წლიდან. 40 წელი. იყო ის ძალა, რომელმაც თქვენ წაგიყვანათ და ეკლესიაში გალობა დაგაწყებინათ. ჯერ კიდევ სტუდენტი ვიყავი მუსიკალურ ტექნიკუმში, უკაცრავად ჟარგონულად ვიტყვი, შატალოებზე დადიოდნენ ხოლმე. კინოთეატრებში ჩემი თანაკურსელები და მე და ჩემი მეგობარი სიონში ჩამორბოდით. როგორ თქვათ, შეგნებით ნამდვილად არ არო, აი სალოცავად წავდით. სიონში გვინდოდა წასულა. ერთხელ და ორჯერ ხوار მოგვიწია ჩასულა იმ სიონის ტაძარში და უკვე ამასობაში ვაი ლოცულობდით, სანთელს ვანთებდით და უკვე ნენელა შემოვიდა კიდეც უფალი, უკვე დავიჯერეთ იმის ჭეშმარიტება და სასწაული ის არის რომ პატრიარქი რომ აკურთხეს, მოისურვა რომ ყოველდღიური წირვალოცვა ყოფილიყო და მე მინდა გითხრათ რომ მე როცა დავდიოდი ყოველ არასოდეს არ მომისმენია გალობა. არც კი ვიცოდი რომ იმ ტაძარში გალობდნენ. არა, გალობა ეხლა ის რომელი ქერუბინთა და შენხარ ვენახი ის ცნობილები რაც იყო, სულ სამ სატრიალებს წვიდაო ღმერთო. სასწაული ის იყო რომ პირველი ვარ მე, ვისაც აი პირველად უთხრეს, ნაირა შემოდი, აი საგალობელი უნდა რაღაცა უნდა მოგასმენინო და რა აზრის ხარო და თქვენ წარმოიდგინეთ მრავალჟემიერი მომასმენინა მრავალუშა ხო და აი შენი აზრი სად მოუხდებაო ეს რომ იმღერო და მე ვთქარი ტაძარში მესმის მეთქი ტაძრიდან კარგი იქნებოდა მეთქი და წამოხდა გაგიჟებული ნაირაო იციო მეო ვიცოდიო რომ მიხვდებოდიო და იმიტომ გითხარიო და მე მინდაო რომ შენო ტაძარში იგალობო თქვენ მოგეცათ ხმა გალობთ მე არ გიფიქრიათ რომ აი წახვიდეთ სადმე და უშოთ იგივე ესტრადაზე თქვენ გქონდათ ამის საშუალება ყოველთვის როცა შანსი მქონდა ან უცხოეთში წავსულიყავი ან რაღაცა ყოველთვის ღვთისმშობელთან მივდიოდი და ვეხვეწებოდი მადლი არ წამართვა მეთქი და ამას ვიტყოდი და უკვე ვიცოდი რომ ამაზე მეტი მადლი ეხლა ტყუილად ვთხო. ერთხელ ისე მოხდა რომ საბერძნეთში წავედი, ოდისეი დიმიტრიადი უნდა დამხედრო და იქ უნდა მოესმინათ. სასაული ის არის რომ მანამ მოსასმენად მივიდოდი, რუსების ტაძარში შევედი. იქ ეხლა გოგოებს უთხარი მგალობლებს რომ მე მგალობელი ვარ და თქვენთან ერთად მე ვიცი რომ ხელს არ შეგიშლით. გამობრძანდა ბღდელი და მეუბნება მეო თქვენთანო საქმე მაქვსო. მეო დიდი სურვილი მაქვსო რომ თქვენო აქ იხელ მწვანელოთო. რეგენტად რუსების ტაძარში წარმოიდგინეთ. გავოცდი და ეს ხო უნდა მიხვდეს ადამიანი, სადაც არ უნდა წახვიდე, შენ უფლის საქმე გხვდება ყველგან. მე მივხვდი რომ მე სადაც არ უნდა წავიდე, მე ვარ მგალობელი, მე ვარ მგალობლების რეგენტი. არ ყოფილა რამე ხილვები სასწაულები თქვენ ცხოვრებაში პირველივე დღეს მქონდა ეს სასწაული ეს ხილვები როგორც კი გავარჩიეთ ერთი ნაწარმოები იმ ღამეს მუსახლში მივედი დავწექი და მთელი ღამე ანგელოზების გალობა მესმოდა და აი იმ ჰარმონიით იმ ხმებით აი მე რო ბაძავ ასე ვთქვათ
Зустат и се вцдилов, ро и се вигалов. Ангелозов, спадзавт галопас. Камагария. Так ми раши, цит. Арвам обхолу гара. Шевди варта царши, хедав гачирве булепс. Ერთი ქალბატონი მაგალითად მოვიდა ის მათხოვარი და მეუბნება ნაიმე ნაირა შენ რო გალობ აი შენ რო გალობ და ღვარად ჩამოზდის სრემლები შენ რო გალობ ხო და თავისი ბრალი ხო არ არის გლახა კი რო არის რაღაცა მიზეზი ხო ქონდა აი აქამდე რომ მივიდა ხო და აი მე ის ერთი გალობა მათხოვებს მიუძღვენი მეორე გალობა, აი ავადმყოფებს, მესამე პატიმრებს მიუძღვენი. ზოგი შემთხვევით არის, ზოგი შეცდა და ძალიან შეცდა. ყველა მეცოდებოდ. ანუ ყველას უძღვნით, ხო, როცა? ყველას უძღვნი. და აი დიდ სამეფოში, როცა ვგალობ ხოლმე, მარტო ჩემი ვედრება არა, აი ესეთი თითქოს მხრებზე შემოვიდგავ ამ რაღაცას ისეთ რაღაცა ძალას და მთელი საქართველოსთვის აი ესე მიჭირავს და აი ესე ვგალობ ყველასთვის. თქვენი და პატრიარქის ურთიერთობა მაინტერესებს ძალიან. გაქებთ ხოლმე პატრიარქი? ნაირა, ნაირა მოვიდა. ყოველთვის კითხულობს ხოლმე და ის კი არა და ჩემი ქალიშვილი საოპერო მომღერალია მაყვალასმანიძე თუ იცოდით. დიახ, ვიცი როგორ არის. ხო და დედაშვილი, დედაშვილი აქ არიან. ერთი ამბავი გითხრათ. კლინიკიდან მოვიდნენ ერთხელ ჩემთან და მეუბნებიან, რომ გვინდაო თქვენო თქვენი ხმა სამკურნალოაო და რომ უმკურნალოთო. და ერთ თვეშიო მე უნდა წავიდეო უცხოეთში, მაქვს მიწვევებიო და შენ მინდაო რომ იმღერო. მე ვეუბნები რომ კი, მაგრამ მეთქი იქნება და ხმა არ მაქვს იმ დროს და არაო, შენი ლაპარაკიც კიო, ეხლა აგიხსნიო. იმან ესი ახსნა და არ ვიცი. კოსმიური ხმა გაქვსო და ეგრევე მიდის უფალთანო. არ ვიცი, შეიძლება მითხრათ უარი, მაგრამ ძალიან მეწყინება, თუმცა გადამივლის ეს წყენაც. შეიძლება რამე, აი, გალობიდან რაღაცა პატარა მონაკვეთი. ხარია რომ ჩემი სტუმარი იყავით. მე ძალიან გაიხარე, გაიხარე. 33 წლიანი უშულობის შემდეგ ოჯახს ნანატრი ბიჭი გაუჩნდათ. ჩემი სტუმრები 60 წლის ასაკში გახდნენ მშობლები. ქალბატონი, რომელიც ახლა სტუდიაში შემოვა, სოფლიოში მეექვსე, ხოლო საქართველოში პირველია, ვინც ამ ასაკში პირველი გენეტიკური შვილი გააჩინა. ნათელა და გურამ ლაზიშვილები, ნანატრ გიორგისთან ერთად. მობრძანდით! მოდი ჩემთან! დედა, რა ლამაზი ჩოხაცია! მოდი დედა, მოდი. საოცარი ადამიანები ხართ. გაოცებული ვარ, ზღაპარში მგონია თავი და ძალიან მინდოდა რომ მენახეთ და ენახეთ ჩემს მაყურებელს. მომიყევი თქვენი ჯერ სიყვარულის ისტორია. 33 წლის განმავლობაში ველოდებოდით გიორგის და ბოლოს მოიდა. 33 წელი ცხოვრობდით ერთად, გიყვარდათ ერთმანეთი, არ ყავდათ შვილი, არ ფიქრობდით რომ აგეყვანათ მაინც? არ გვიფიქრე აყვანაზე ნამდვილად. ყოფილა შემთხვევები რომ ცოლ ქმარი ცილდებიან იმის გამო რომ შვილი არ ყავთ? კი, ბევრია. არც და ცილებაზე არ გიფიქრე? არა, არა, საერთოდ არა. როგორ გიყვარდათ ეს ერთმანეთი? ძალიან დიდი ისტორია აქვს სიყვარულს, ჩვენ სიყვარულს. ჯარი და რო ჩამოვედი რა 22 წლის ვიყავი მაშინ 21-ის, იქიდან მიყვარდა აგი და ის რამოდენიმე წლების სიყვარული რო ქონდა იმდენად გავატარეთ ერთად და შინარსიანად და ყველანაირად, მაშინ ცხოვრებაც უფრო რა თქმა უნდა სვანაერი იყო და გაჭირვება არ იყო არაფერზე. არ ცხუბობდით ხოლმე? საერთოდ არა. და იმხელა სიყვარულით მოხდა ჩვენი შეუღლება რომ მიუხედავად იმისა, მე არ მყავდა შვილი 33 წელიწადს, მაგრამ განშორებაზე და
ოჯახის დაنگრევაზე არ მიფიქრეა, იმიტომ არ მიფიქრეა, რომ რაღაცის იმედი გამაჩნდა ცხოვრებაში, რომ რაღაცა იქნება. სიყვარული. მიუხედავად იმისა, რომ 59 წლისა ჩემი მეუღლე და 61-ის მე ვარ, ამასახში მერთმა მაჩუკა ჩემი გიორგი და ჩვენი ცხოვრება, ესე იგი დააბრუნა იმ 25 წელზე და იმ 30 წელზე. გაგვა ხალგაზრდავა. 60 წლის ასაკში გაგიჩნდათ შვილი, რომ გაიგო ხალხმა, ჯერ რა თქვეს? ყველას გაუკვირდა. ექიმებმა რა თქვეს? ექიმებსაც გაუკვირდათ. რა საუბარია? რუს საქართველოსში ასეთი არ მომხდარა ჯერო. საქართველოსში კი არა, მსოფლიოში 4 თუ 6 ადამიანია. ესა მეხუთე. გინესის წიგში არ შეხვედით? ეხლა გაიგეს მთელი მსოფლიო. პირდაპირ ისე არ ყოფილა, ამას დაჭირდა დიდი მკურნალობა, ამას დაჭირდა პირად ექიმი ყავდა და ყავს კიდევ. ხალბატონი მაიკო ბურცხიკიძე ბათუმში, რომელსაც მინდა ამეთერით დიდი მადლობა გადაუხადო კიდევ. ხალბატონო მაია, მეც მადლობა. ყველაფერი კარგი და ყველაფერი ბედნიერი. კი, კი, ნამდვილად. ამავდროულად ბატონო გიგე, კიდევ არის ჩვენთან მედინა, უძლიერესი და რა ვიცი, უძვირფასესი ექიმებია შეით. როდესაც ეც ავად იყო და ცუდად გახდა და ყოფნა არ ყოფნის საქმეზე იყო ლაპარაკი, ბატონ ჯუმბერ უნგიაძემ ეს აიყვანა თავის კონტროლზე. ბატონ ჯუმბერს დიდი მადლობა მინდა გადაუხადო უნგიაძეს. მინდა მადლობა გადავხადო მთლიან მის კოლექტივს, მთლიან კოლექტივს, რომლებიც ხალბატონ ნათელას თავს ეხვევოდა ყველა და ყველა დაინტერესებული იყო. რას გრძნობთ ახლა? მე ვარ 25-27 წლის და შემეძინა ბავშვი და ერე 25-27 წელიწად კიდევ იქნება რომ ჩემი გიორგი გავზარდო, ჩემი გიორგის მივცე სწავლა განათლება, ჩემი გიორგის მივცე ყველაფერი რაც ჭირდება ახალგაზრდა ადამიანს და პლუს ამას ყველაზე ბოლოს ლაპარაკო რომ ბათუმში ზღვის პირის ახლოს პრესის უბანში კაი ბინა დაუტოვა და ვაჩუკო და გასაღები ჩავაბარო. აჰ! აია ჩემი ცხოვრების დევიზი რა. ხალბატონო ნათელა. ბატონო. მეორე ბავშვს გაჩენას არაპირ. ჯერ გეიზარდო ცოტა ამან. ჯერ გასაზრდელია. ჯერ გეიზარდო ამან და მაგის კი არა გამორიცხული. მოკლედ ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მერთმა ჯანი მოგცეთ. ბედნიერი იყავით, გახარებული. დიდი მადლობა. გამრავლდით. მადლობა. გამრავლდით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. იმდე ხანს გვეცოცხლოს, რომ გიორგის შვილიშვილებიც ამ სტუდიაში მოგვეყოთოს რასაც ახალი. უღრმესი მადლობა. მე კასტილებით ალბათ. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა, გაიხარეთ. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა. წერალია და უფლება დამცველი. ეპატაშით გამოირჩევა. 5 წიგნის ავტორი და არაერთი პრემიის მფლობელი. ბევრჯერ დააკავეს, მაგრამ თავისუფლება ვერავინ აუკვეთა. ირაკლი კაკაბაძე. მობძანდით ირაკლი. როგორ ხარ? ალერი ხარიან. ჩვენი ნახვა ჩემო ბატონო. ირაკლი, რამდენი წლის ხარ? 50 უკაკუნებ უკვე. იცი რომ მეშინოდა შენ. მართლა მეშინოდა. ეს როდის მიშას დროს თუ მერე? არა, სულ მეშინოდა, მოცეკვავე რომ გდახე ისე გამეხარო. ამერიკაში მაგ გატარებული დაახლოებით 20 წელიწად. ჩავედი ძალიან პატარა, ვიყავი 21 წლის, პატარა ბავშვი. რო ჩავედი, მაშინ იყო საბჭოთა კავშირი იყო აქ და შენ გახსოვს კარგად ხო როგორ ხდებოდა აქ მაღაზიაში არაფერი არ იყო საერთოდ. მაშინ იყო სრულებით განსხვავებული სამყარო. პირველად ჩავდივართ, ესე იგი, მე და გოგა კალანდაძე ვართ ატლანტაში ჩაგვიყვანეს, მაშინ ბატონი ლუგზა რუხაძე გელა ჩარკვიანი იყვნენ, აი ჯგუფის ხელმძღვანელები. ბატონმა ზვიად გამსახურდია, მგვითხრა რომ ვაშინგტონში ჩადითო პეტრე ხვედელიძესთანო და ნიუ-იორკშიო ჩადითო ბონდო კეკელიასთანო. ეს ორი კაცი არისო, ეროვნული ხალხიო, კაი ხალხი, ეროვნული მოძრაობა მიდის და უნდა ჩავიდეთ იმათთან. ურეკავთ ბონდო ბატონ ბონდო კეკელიას, რომელიც იყო 86 წლის, 1990 წელს შე, წარმოიდგინეთ დენიკინის დროინდელი კაცი. საოცარი პიროვნება. ჩავედი ყლა ამერიკაში, საქართველოს საბჭოთა საქართველოსთან და ბონდო კეკელიას აქ ქართული ფილმები, აი ვიდეო კასეტები უწყვია, კუჩხი ბედინერი, დათა თუთაშხია, ყვე ივანე კოტორაშვილი და ასე შემდეგ. ჩვენ იქ გვინდა რომ ჩართოთ ტელევიზორი და ერთ შუაღამეს შევედი და ჩავთეთ და ელა ფიჩელდი ამ დავჯექით ხო მოусმინოთ და ბატონი ბონდო ამდას უკვე ჩეპჩიკი ჩემძანებული იყო დასაძინებლად. უცებ გამორბის აღშფოთებული. რა არის ეს ჩემო ბატონო? რას შობი ჩემო ბატონო? რას? ხო და მივიხედეთ და
იცით რა ბატონო ბონდო ეს ქალი ჩვენთან ძალიან პოპულარულია და ელა ფიცჯერალდი და ჯაზი და რაღაც ცხელი კარტოფილი აქვს მაგუბედურს პირში და რას უსმენ თქვენ გიჟები ხო არა ხართ ყველანი აბა რა ვქნათ აგერ მაგ უჩხი ბედნიერი და შეხედეთ ჩაგვირთო ეს კასეტა და გევიდა ყველა მიცის როგორი ოჯახიდან ხარ საოცარი ოჯახიდან ხარ მე მგონი ერთი შენიყავი რომელიც ვერისვენებდი როგორი შეფასება ქონდა ოჯახს შენ ამ ბუნტზე ამ პროტესტზე რას გეუბნებოდნენ თავისთავად ცხადია რომ რაღაცა მჭირს არა ესე იგი ფიშიზოფრენიის ვარიანტია რომელიც ძალიან მიყვარს ეს მჭირს რა თქმა უნდა ყველა ნიჭიერი ადამიანი უნდა იყოს ცოტა შიზოფრენიკი არა ხარ შიზოფრენიკი რა თქმა უნდა ვარ აბა რატომნო ვიყო მე როგორ გონია მე თუ ვარ შენ ხარ აბა რა როგორ შეიძლება რომ ვარიყო ეტყობა ადრე უფრო ძაგქოდა ხო დედაჩემ თეატრში ჩავდიოდი ვერ ვისვენებდი ეს ხან ახლა ვერ რაღაცებს ვაკეთებდი და დავდიოდი ეს რაღაცა გიჟური ნაბიჯებით რა და დედაჩემი იძახდა ეს კაცი ჩემ შენ მე შენ არ გიცნობ და გავიდოდა ხოლმე და იქით დადიოდა. ირაკლი, რა მაინტერესებს იცი? ამერიკის პირობაზეც კი სიმპათიური ხარ. არამცნუ საქართველოში პოპულარული იყავი ძალიან. და ძალიან მაინტერესებს აი პოეტი ქალის ვინაობა, ვინ იყო ის პოეტი ქალი, ვისთანაც რომანი ჰქონდა თუ რაღაც შურიმური ამერიკაში. უი დედა ეს იყო მაკლეინი, სამი შპიონი რო ყავდა რუსეთს. გახსოვს მაკლეინ ფილ ბილიკა ეტროეკა, Great 3. ეს ხალხი ბატონ იოსებ ბესარიონზე სტალინს და ლავრენტი პავლეზე ბერიას თავისი ფულით ეხმარებოდნენ და ჩერჩილის ინფორმაციას უგზავნიდნენ და მერე წავიდნენ მოსკოვში გარდაიცვალნენ, იმიტომ რომ დაიწვენ ასე თქვა. მოგლეთ ამის ერთ-ერთი შვილიშვილი იქ გავიცანი და პოეტი ქალი იყო ერთ-ერთი მათგანი მოგლეთ ძალიან საინტერესო მაშინ 25 წელს ვიყავი მე და ის იყო 21 ყველაზე მთავარი რა იყო ახლა მე ჩვენ ვართ ფემინიზმის აღმავლობის პერიოდში და ეს ქალი არის 22 წლის ახალგაზრდა პოეტი ფემინისტი და წამიყვანა ფემინისტების კაფეში ერთმანეთს უკითხავენ და აგინებენ და რაღაცა და მოკლედ რაღაცებს ესვრიან ერთმანეთს და მთელი ამბავია და ამ დროს ერთი სამი კაცია სულ და ერთი კაცი იძახის რომ კუთხეში დაიმალეო თორეო შენ ქცემენო მაგრაო აქო და მეც ქცემენო და ამიტომ დავდე დავიმალე კუთხეში ეხა ეს გოგო მაინდამაც არ მაქცეს ყურადღებას ჩაერთო ამ ლექსების კითხვაში ერთმანეთს ესვრიან რაღაცებს და მთელი ამბავია და ბოლოს ესე იგი ძლივს გამობღდი იმიდან რა ქვია არიდან ბოლოს თქვა რომ ეხლაო, იცითაო, ჩვენ უნდა წავიდეთ ჩვენ სახლში. მე მყავსოთ მეგობარი გოგო, დანებს თლისო. მე უნდა წაგიკითხოთ ჩემი 200 გვერდიანი ლექსიო. ოღონდ ჩვენ ჰორიზონტალურ მდგომარეობაში უნდა მომისმინო. აი ამ დროს ჩაერთო ჩემში თვითგადარჩენის ინსტინქტი და 25 გვერდის მერე მე გული წამივიდა. პირდაპირ თქვა და რა არის ეს როგორ ჩაგეძინაო და მე ვთქარი იცი დიაბეტი მაქვს რაღაცა და არ არის ვერ უძლებს ორგანიზმი ამ ყველაფერს რაღაცა რაღაც ამლელი ლექსები რაღაცა ეს მთელი ამბავი მე ვთქარი და იქნება 1 საათი მომცე საშუალება რომ გამოვიძინო მეთქი და მე დანარჩენ 175 გვერდს ჩაგაბარებ მე თვითონ მეთქი და მოკლედ ესე იგი როგორ გევიდა ოთახიდან ავკრიფე ჩემი გუდანაბადი და ეს სახანძრო ის რო არის ხო იცი? აი ესე ჩავიპარე პირდაპირ და რო ჩამოხდი და მოუკურცხლე 5 საათში ვიყავი ვაშინგტონში ნიუ-იორკიდან. ირაკლი, რა მაინტერესებს იცი? ძალიან დიდი მითქმა-მოთქმა კი არა. აი ესეთი პირდაპირჩენილი წვილი იყავით. ცოლი რომ მოიყვანე, ორივე ძალიან კარგები. რა მოხდა? ჩვენ ძალიან მეგობრობთ ხო შორის დღესაც, რომ ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს. ბავშ პრაქტიკულად ერთად ვდით და ასე შემდეგ. ჩხუბობდით ხოლმე? ისე სავარჯიშოდ კი. თქვენ რო დაცილდით, მე კი არ ვიკითხე ნეტარატო. იმ წუთშივე ვიფიქრე რომ შენი ბრალი იქნებოდა. ეგ ნამდვილად ეკლება. ია, ჩემი გაზრება არის თითქმის შეუძლებელი. ბევრჯერ ამაკ ნანახი, პირველ არხთა რომ მიხვედი, ფეკალიები რომ მიიტანე. უნა, მე მაინტერესებს ირაკლი იჭდა, ფიქრობდა რა გავაკეთო, რა გავაკეთო, რა გავაკეთო. როგორ მოგივიდა ეგ თავში? ხა რა იყო ეს? ეს პროდუქტი
ქონდა ჩვენს მეგობარს დათო კობახიძეს, რომელიც არის ფერმერთა ასოციაციის ლიდერი. როდესაც იმ გადაცემაზე ვიყავით, შენ მოგეხსენება, ხა ეს მე ხა ორივეს იმ ადამიანს ვიცნობდით, ვისთანაც მოგვივიდა ეს შეკამათება მაშინ, არა? ეს ჩვენ გავაკეთეთ, რომ ერთი მხრივ პროპაგანდას ვესროლეთ ის რაც ქვია და მეორე მას მე ორივე მათგანი გაპოხიერდა, ასე ვთქვათ, ამ ფურნით და უფრო ობიექტური გახდა და ჩემბატონო ეხლა უფრო ობიექტურად მიყავთ გადაცემები ჩვენ. ძალიან კარგი. მე ვფიქრობ, რომ ეს სასარგებლო რამეა, საერთოდ. აღსარება თუ გითხავს. კი. ორჯერ თუ სამჯერ. მამაოს რომელსაც მე ეს უთხარი, როგორი შეძრწულებული სახე ქონდა. უი მე დედა. მისტიკის გჯერა საერთოდ. როგორ ამჯერა, მაგით ხო? მართლა? რამე ხილვები ქონია? უამრავი. როდესაც მე პირველად დამჭრეს და მაგის მერე დამემართა დიაბეტი. ეს იყო შემთხვევაც, ჩემ ძმაკაც უყარდა ერთი გოგო ბათუმში. რო ჩავედი, მითხრა რომ ეს გოგო მიყვარსო და იმას ვიღაც ბიჭი დაძდევსო რა და მოკლედ მოდი გავარჩიოთ საქმეო რა და მოხდა ჩხუბი. ჯიბეში მედო დანა. ეს იყო ერთადერთი შემთხვევა, როცა დანა მედო. და დანა მედო და არ გამომიყენებია. მოხდა ჩხუბი ის იმ ბიჭის მეგობრები, ერთ-ერთი მათგანი იყო თბილისელი იყო სხვა ჩვენს ვინც მე დამჭრა, ის არ იყო ბათუმელი და მოკლედ დამარტყა დანა მუცელში და მე ვერც ვიგზერი ჩხუბში ხო ვერ ვცნობ ამას. დავიხედე და მთელი აი ძალიანაც წითელია ეს სისხლი, ყველაფერი წითელია. და მე ვიღაცა ღვთისმიერმა კაცმა მანქანა გააჩერა და ჩამაგდეს ესე მანქანაში და პირდაპირ საოპერაციოზე წამიყვანეს. მოკლედ აი ამ დაჭის მე რომ გამეგვიძა დავინახე დედაჩემი რაღაცა და ნუ გაცინების თავის არ მქონდა, რაღაც 18 ნაკერი მქონდა მუცელზე და ყველაფერი და აი მეორე დღეს რომ გათენდა მზე ამოვიდა და მაშინ მქონდა მოვლენა და მაცხოვრის იმიჯი იყო პირდაპირ თქვა და პირდაპირ მითხრა რომ შენ ამის მერე დანას ან იარას თუ ჩაიდებ ეს არის ჩემი გაფრთხილება. რაც მოგივიდა რომ ამას თუ ჩაიდებ შენ გაფრთხილებული ხარ ერთხელ და მორჩა მეორე ჩაიდე იმის მერე არ ჩამიდია. არც ერთი იმის მერე გავხდი პაციფისტი ასე ვთქვა ომის მოწინააღმდეგე ძალადობის არა ძალადობას ვასწავლი მაჰათმა განდი ლეო ტოლსტოი ვაჯაბშაველა და ასე შემდეგ და ძალიანაც ბედნიერი ვარ რომ ეს პროფესია მაქვს კიდევ წელობასთან ერთად ძალიან მიხარია ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემი სტუმარი გაიხარე ახლა სტუდიაში შემოვა ქალბატონი რომელიც 20 წლის მანძილზე შვილის სიკვდილს ელოდა. თუ რა მოხდა, ამას თავად მოგიყვებათ ქალბატონი ელისო აბუაშვილი. მობრძანდით ქალბატონო ელისო. გამარჯობათ ბატონო. გამარჯობათ, უღრმესი მადლობა რომ მოგბრძანდით. მეც დიდი მადლობელი ვარ რომ მომიწვი. ქალბატონო ელისო, გათხოვდით, ჰქონდათ ბედნიერი ოჯახი, შეგეძინათ ვაჟიშვილი დაფეხმძიმდით მეორე ბავშვზე და უცბად ხედავთ ხილვას. რა იყო მომიყევით? ჩემი შვილი 3 წლისა იყო, როდესაც ერთ ღამით სიზმარში ვნახე, რაც აოცრება ნამდვილად რა. სადღაც მაღალ მთაზე მიდექი და მოპირდაპირე მთაზე იდგა სამი ქალბატონი. ანგელოზების ასაცმელში ჩაცმული. ესენი რაღაცას ლაპარაკობდნენ, მე ამათი საუბარი არ მესმოდა და ვიყავი მოლოდინში, რომ ვიღაცა უნდა მოსულიყო. ჩვენ შორის იყო საკმაო მანძილი და მომესმა მოტოციკლეტის ხმა, რომ მოახლოვდა. შევხედე მოტოციკლეტზე ჩემი 3 წლის ბიჭი იჯდა, ნიკა. და ჩემთვის ეს ძალიან შემაძრწუნებელი იყო, რომ პატარა ბავშვი იჯდა მოტოციკლეტზე და გაგვიქროლა შუაში და გაქრა ბავშვი. ამ დროს მომესმა ამ ქალბატონებიდან ერთ-ერთი ხმა. ეს ბავშვი 27 წლისა რომ გახდება. დაიღუპება. მოტოციკლეტით დაიღუპება. მეორე ხმაც მომესმა. ჯვარის წერია 4 კუთხე. მესამემაც თქვა რაღაცა, მაგრამ იმისი ნათქვამი მე არ გამიგონია. იმენად შემაძრწუნებელი იყო ეს ხილვა ჩემთვის, რომ გავახილე თვალები, შევხედე ღამის 3 საათი, ავდექი ჩავედი წყალს უთხარი. გავატანე წყალს ჩემი სიზმარი. სიზმარი ტანჯავდა წლების მანძილზე ბატონო კი. 5 წლისა იყო ოპერაციები გაუკეთებავს, ძალიან ძიმეთ მყავდა ის სიკვდილს გამოვტაცეთ ხელიდან, მაგრამ ქვეცნობიერი მეუბნებოდა რომ ნუ გეშინია. შენ შვილს არაფერი მოუვა. პირადად
არც დედამ თილისთვის მიტყია, არც მამამ თილისთვის. აი ვიტანჯებოდი სულიერად ძალიან. ასე წლები როგორი ვიტანჯებოდი? ვიტანჯებოდი. ვიტანჯებოდი, მაგრამ თან ფიქრობდი, იქნებ არაფერია, რატო ვიტანჯები ჩემ თავს? ვანუგეშებდი, მაგრამ თორმე ყოილად. ბავშვმა სკოლა დაამთავრა, მოეწყო ინსტიტუტში სწავლა, დაიწყო ჯარშიც წავიდა, ჯარიც მოიარა. აგვიანებდა რამე აბადა. გასული რო იყო სახლიდან, სანამ მოვიდო და სიკვდილის ტოლფასი იყო ჩემთვის ისტუტების, სანამ ჩემი შვილი შუდობი ჩემოდო. ამხელა ჯოჯოხეთს. არ ვიცი. დაამთავრა სასწავლებელი, ჯარიც მოიარა, სამსახურიც დაიწყო და დაიწყო თორმე ფულის შეგროვება ამ ჩემმა შვილმა. ერთ მშვენიერ დღესაც ის ფული, რაც მოაგროვა, დამილაგა მაგიდაზე და მიდგა. დედა ფეხით გადადიოდა, 4 კილომეტრი მიდიოდა თავის სამსახურამდე. რომდენმე უნდა ვიარო ფეხით? აი მე ფული მოვაგროვე. დებით რა მითხრა ახლა, რა უნდა ეყიდა? მოტოციკლეტი უნდა ვიყიდო და იმით უნდა ვიარო. Ну, არ ვიცი, იმ წუთში რა მომევიდა, თითქოს რაღაცა დიდი ქვა დამეცა თავში და არა შვილო, მე ვთქვა, შენ შემოგეულოს დედა, ოღონდაც მოტოციკლეტი არ მიხსენო. კარგი, დამიჯერე. გადაიფიქრა მოტოციკლეტის ყიდვა და თითქოს ცოტა ამოვიფიქრე, ამოვისუნთქე, მაგრამ ეს 27 წელი ჯერ არ არის მოსული. 25 წელიცაა იყო მანქანა რო იყიდა. უხარია ამ ჩემ შვილს ამ მანქანის ყიდვა, მაგრამ მე მაინც გული მისკდება, იმიტომ რომ მაინც ტრანსპორტია და რა ვიცი რა მოხდება. Ну, გახდა 27 წლის. 27 წლის რო გახდა. გახდა უკვე ის და დაიწყო ჩემი ტამების წელიწადი. არც ერთი ღამე მე ნორმალურად არ მძინებია. და ეს ერთი წელი ტანჯვაში და წამებაში გაიარა, დამთავრდა, შეუსრულდა 28 წელი და ამოვისუნთქე. მე ვთქვი, გავიდა უკვე, დამთავრდა რა. მე თვითონ ეს ჯოჯოხეთური ცხოვრება ჩემთვის დამთავრდა. მაგრამ თურმე მაშინ იწყებოდა. გაიცნო გოგონა, რომელიც შეუყვარდა. ბედნიერი იყო ძალიან, ეს გოგო სტუდენტი იყო, ამთავრებდა პედაგოგიურს. გავიდა დრო 19 ივლისს უნდა გამხდარიყო 29 წლისა და გადაწყვიტა რომ ჩემ დაბადების დღეზე როგორც ავთქვი ბავშვობაში ცოლი უნდა მოვიყვანო. იმ წელიწადს აღდგომა მოვიდა ადრე. დილით რომ მოვიდა სამსახურიდან, უკვე გამზადებული მქონდა ყველაფერი და მითხრა რომ დედა მოდი ადრე ავიდეთო სასაფლაოზეო, ძალიან გეხვეწებიო, მერეო ნასვამი ხალხი იქნებაო, გადაპატიშება, გადმოპატიშებაო და ადრე მივიდეთო, რომ ადრე წამოვიდეთო და ეს შვილი მეცხარე და რა ვედით, სანამ მე სუფრას შლიდი, ეს ჩემი შვილი შევიდა თავის ბებო პაპის საფლავთან, მიალესცა ერთსაც და მეორესაც, პაპის ქვა ჩაიხუტა გულში, მერე გვერდზე ჩამოუდდა და რაღაცის ჩურჩული დაიწყო. მე არ ვიცი. სასაფლაოზე პაპას რაღაცას ელაპარაკებოდა. გამოვიდა და ამ საფლავის გვერდზე იყო ძალიან ეხლაც პატარა ადგილია და იმის უკან დიდი ადგილი და დედაო, ჩემი ადგილიო, აი აქ არისო პაპა ჩემის უკანო და ასე მომისაზღვრა ხელით. მე ვთხარი, რას ლაპარაკობ შვილო, საქორწილოთ ვემზადებით, რას მილაპარაკები, რაც მიხედკავ გულს ამეთ კი გამაგები. მე გითხარიო და დავამთავრე. გრძნობდა რომ უნდა მომკვდარიყო. არა, სხვათაშორის რამდენჯერმე რომ იჯდა დაფიქრებული და ფიქრობდი რომ თავის საცოლეზე ფიქრობდა, იმ ქორწილზე ფიქრობდა, იმაზე ფიქრობდა და ერთხელ შემეკითხე რომ დედა მეთქი, რას ფიქრობ მეთქი ამდენს ერთი გამაგებინე და რა ვიციო დედა და მითხარი მეთქი, რაზე ფიქრობ მეთქი და აიო ესე მარიშთან. აი იქ მინდა ზემოთ. ჩამოვედით იქიდან, ეს აპრილის ამბავი მოყევი და ახლა მაისია, 4 მაისი. მოვიდა სახლში და მეგობარს დაურეკა, ეს მეგობარი რომ გადმოვიდა ჩვენთან ერთ ქვარი ის არის სატაცური ქვია. დაუძახა რა, მოდიო მოვკრიფოცო და პური ვჭამოთ. ჩავიდნენ და სანამ ჩავიდოდნენ, ის ხე, რომელიც ამ წუთშიც სასწაულს ახდენს, გადაუსვა ტოტს ხელი. აი ამ ტოტს ხელი არახლოთ არ მოსჭამდა. მეორე დღესით ურეკავს შეყვარებული და ეუბნება რომ ნიკაო, ეს გოგო იყო ხაშურელი. აი ახლა თუ ისმეს და თუ მოისმეს ამ გადაცემას, ვიცი რომ იტირებს კიდევაც, იმიტომ რომ უყვარდათ იმათ ერთმანეთი და ურეკა და მოვდივარო უცხრა. და იმ დღისით, როცა მოვიდა სამსახურიდან, სუნთლად ახალი ტანსაცმელი მოიტანა. სულ, აი ნასკებიდან დაწყებული, დამთავრებული საროჭკით და ყველაფრით და ჩემი ხელით რომ არ დამეუთავებინა ჩემი შვილისთვის ის ყველაფერი, მიცვალებულზე ვიტყოდი რომ ჩემი არ არის მეთქი, მეტად იყო შეცვლა. ჩაიცვა, გამოეწყო, გამოიპრაჭა.
გადავკოცნე მე უთხარი შვილო ტრისთვისაც ამური ხარ რა კარგი ხარ დედა გადაცვალოს მე და ის რომ გავიდა ოთარაანთ ქრივის მონოლოგი წამოვიდა ტვინში დედაშვილობაში შენჩებობა რად არის დედაშვილობაში ორი თვალი რად არის გიორგი რომ გავიდა სახლიდან რაც თქვა გიორგის გასვლის დროს ოთარაანთ ქრივმა მე არ ვასწავლი ვისწავლე მარტო სკოლაში და ვისწავლე უმაღლესში ოთარაანთ ქრივი რო ჩავამთავრე ჩემ თავში ეს მონოლოგი და მე ტვინმა დამარტყა ოთარაანთ ქრივის გიორგი სახლიდან გავიდა და დედას ცოცხალი არ დაუბრუნდა მე რატო ამოვიდა ეს მონოლოგი შევედი იმ წუთში ავანთე სათლებით სამჯერ დამირეკა მითხრა შევხვდი ავედით მივედით სუფრა გაიშალა თურმე რა მოხდა დღესაც შემ თვალწინ ბნელა ოღონდ რა მოხდა არ ვიცი იქიდან გამოვიდა 11-ს რო აკლდა 10 წუთი ეგრე მითხრეს იმათ მე ეს გოგორო ელაპარაკა ბოლოს იყო 12-ის 25 წუთი და მე სატელეფონო საუბარი შეწყდა და მე რო ამოიღე პოლიციამ რო ამოიღო ეს სად იყო რო საიდან დაფიქსირდა ეს არის ზუსტად ისე იყო როგორც მითხრეს იმათ წამოვიდა სახში მანქანით წამოვიდა და გაქრა ესე იგი ვერ გავიგე 6-ში რა მოხდა ამ გიორგობას რა მოხდა სად არის ეს ჩემი შვილი გასული ვისთან წავიდა რა მოხდა ახლა მაგრამ ჩემ წინამდე მაინც არ მიდის რომ იქნებ დავატყდა ის უბედურება თავს რასაც ველოდებოდი მეამწლების მაძრეს ეძებს პოლიცია ვერ პოულობს სად არის რა მოხდა იქით იმ თამუნასთან რეკავთ ის ძახის წამოვიდა და მე არ ვიცი რა მოხდა გავიდა რამდენიმე დღე და რეკავენ რომ ნაპოვნია ადამიანაშვილი ნიკოლოზის საბუთები მოვიდეს პატრონი და წაიღოს ეს საბუთები რომელიც მაჩვენეს მე მეთქი ჩემი შვილია ჩაერთო ერთი პოლიცია ჩაერთო მეორე ჩაერთო ვერა და ბოლოს ორი კვირის მერე ამოაგდო ზღვა მანქანა იყო ნაპოვნი არხში და ჩემი შვილი ამოაგდო შუა ზღვამ და როდესაც გამოასვენეს იქიდან და დარეკეს რომ ეს ეცვა საბუთები როგორ სად აღმოჩნდა საბუთები თავის აქსესუარებთან ერთად ამას ჰქონდა ცელოფანში ეს ცელოფანი როგორ გაჩნდა ზღვის ნაპირზე რომელიღაც მეთევზემ იპოვა რომ პოლიციელს დაკარქვია საბუთები და მიიტანა პოლიციაში როგორ გაჩნდა ეს აი დღესაც ბნელა გია 11 წელიწადია იმ ამბის შემდეგ 11 წელი გავიდა მე არ ვიცი რა მოხდა 18-ში ამოაგდო წყალმა და 22 მაისს ნიკოლოზობა დღეს დაგვიწერეთ აი ხეზე ხელი გადაუსვა მეთქი რო თქვი რო გასცივდება ხეხილს საერთოდ არის ერთი ღერი ფოთოლიც რო არ აქვს ის ტოტი იწებს ყვავილებს რას მეუბნები იწებს ყვავილებს წარმომიდგენია ამ ხეს რო იმ ხეს რო უყურებ როგორ ვეფერებ ტოტებიც გადმოვიდა რა მოვაჭერი სადო ძლიერ ხეს ხისთვის ფეხელი არ მიხლია იმიტომ რომ აი გძნობ რომ თითქოს და ჩემი შვილი სული გადასახლებულია იქა იმ ხეს ვეფერები მაგრამ და მთელი ზამთარი ებრძვის ხე ყინვას. რა საოცარია. საოცარი. ხო არის საოცრება რა. ძალიან დიდი საოცრება. სიზმარში ახლა ხედავთ ხოლმე თქვენ შვილს. აი მე ჩემმა შვილმა სამჯერ მომაბრუნა იმ ქვეყნიდან იცით სიზმარში. ძალიან ცუდად ვიყავი ახლა ნერვიულობდი. ერთღამით ხედავ სიზმარში რომ სანამ დამეძინებოდა ცუდად ვიყავი მაღალი წნევა მქონდა ძალიან და ვიფიქრე რომ ალბათ მეთქი ამაღამ წავალ ამ ქვეყნიდან. სიკვდილზე აღარ დარდო. აღარ დარდო. და ვხედავ სიზმარში რომ სადღაც მივედი ძალიან დიდი დარბაზი იყო უზარმაზარი. შევედი, არ ვიცი, ვის ვეძებ, რას ვეძებ, დავდივარ ვიღაცას დავეძებ და ვიარე და სადღაც ბოლოში დავინახე ერთი დიდი უზარმაზარი ტახტი. და ამ ტახტზე წევს ნაპირში ჩემი შვილი. რო დავინახე, ისე გამეხარდა და დაღლილი ვარ დასვენება მინდა და უიდა და რა კარქია დაგინახე მეთქი. სიზმარში არ იცით რომ გარდა. არა, სიზმარში არ მახსოვს რომ გარდაცვლილია და მიდი მეთქი რა, მიიწია შვილო მეთქი რა, აქეთ დავწები მე დავისვენებ მეთქი. ასადაც არ დაწები. როგორც მოხვედი, ისე გაბრუნდები და წახვალე ხო. შემოვბრუნდი და წამოვედი. ქალბატონო ელისო, უღრმესი მადლობა რომ მოხვედით. ბატონო გია, შეიძლება ეხლა მე ცოცხალი არ ყოფილიყო, ბერჯერ მქონდა ფიქრი იმისა, რომ თავი მომეკლა. მაგრამ ჩემი ნინოს გათხოვებამ და პატარა ბავშვის მობრძანებამ მე სიცოცხლეს მომატრიალა სიცოცხლისკენ და ის ჩემი პატარა აგერ ბრძანდება.
გიჭირვით. მერმა დიხანს გაწევთ. დიდი მადლობა, დაიხარე. 11 წლის ასაკში გაიგო რომ ნაშვილებია. დედას ვერ შეპედა, ეკითხა მისი ნამდვილი შვილი იყო თუ არა. გამზრდელი მშობლების გარდაცვალების შემდეგ გადაწყვიტა ბიოლოგიური დედა და მამა იპოვოს. მარიკა პეტრიაშვილი. მოუბრძანდით მარიკა. როგორ ხარ? მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა დაბრძანდით. ცოტა რთულ თემაზე უნდა ვისაუბროთ. ვინ იყო ის ადამიანი, ვინც პირველად გითხრა რომ ნაშვილები ხარ და რამდენი წლის იყავი? მე ისეთ ოჯახში გავიზარდე და ისეთი მშობლები მზრდიდნენ რომ ეს რთული არ იყო ჩემთვის. არც გადასატანად ეს 11 წლის ვიყავი რომ გავიგე სრულიად შემთხვევით. და რომ გაიგე რა რა ხელი. არანაირი რეაქცია თქვენ წარმოიდგინეთ. რას ამბობ? სითფოს და სიყვარულის გარდა. პირიქით აქეთ დაიწყე დამალვა, ბავშვური განცდები მქონდა. რაკეთილი გოგო ყო. დედამ გაიგო 5 წლის წინ. მე იმხელა სიყვარული მომცეს ჩემო მშობლებმა და ისეთი დიდი სითფოთი გამზარდეს რომ მე არ მქონდა უფლება. მე არ მქონდა გიამის უფლება. და წინააღმდეგ რაღაცა სხვა გზნობა დამუფლებოდა. ბავშვობიდან ვიყავი ძალიან ისეთი კირკიტა ბავშვი, ყველაფერი, ყველანაირი ინფორმაციას ვკითხულობდი რა. ყოველთვის მქონდა იმისია განცდა რომ ჩემს კლასელებს რო აკითხავდნენ ახალგაზრდა მშობლები, დედაჩემი უკვე ასაკში იყო. როგორ გაიგე, მაინც როგორ? ხელს ვიბანდი სკოლიდან გამოვედი და არ იცოდა დედაჩემის ნათესავმა რომ მე სახლში ვიყავი. და მეზობელი იყო კიდე ბიჭი ნაშვილები და მისი დედა მჯდარას კამზე და მქონია თვალი ჩალურჯებული და უცემია მშობელს, მშობელი რა ამ შვილს და უთქვამს რომ რატო აიყვანეო ბიჭიო, აგეყვანა გოგოო, აიო სონიკას, სონიკას ეძახდნენ დედაჩემს მოფერებით, სონიას ისე ნუნუ ერქვა. აი ჩვენ სონიკას როგორ გაუმართლა გოგო რო აიყვანაო. უი მე რას ამბობ? რო გამოვედი დედა იყო მიტკლის ფერი. და ეს იმდენად მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს არ უნდა გამენერვიულებინა, რომ ეს ჩავიკალი. მართლა მქონდა ამას გი არ ვიგონებ, აი მართლა მქონდა ის შეგრძნება, როგორ ის ყოფილიყო ბედნიერი და როგორ მას არ ტკენოდა და მე ეს ჩავყლაპე. მე 16 წლის ასაკში აღმოვაჩინე საბუთები, სადაც დედა 66-ში ფიბრომა ანუ ამოღებული აქვს საშვილოსნო. ამან დამიდასტურა კიდევ ერთხელ შემიეჭები, კი, დამიდასტურა ეჭები, მაგრამ ამას არაფერი არ შეუცვლია. მე უმაღლესი დავამთავრე, მე ჟურნალისტი ვარ პროფესიით, მე დღეს დიზაინერი ვარ, დიზაინს ვქნი, წარმატებული ქალი ვარ, ამაში ყველაფერს შემშობლების წვლილია და როგორ შეიძლება გაბოროტდე, როგორ შეიძლება განწყობა შეგეცვალოს ასეთი ადამიანების მიმართ, თუმცა არ დამიკარგავს სურვილი, რომ ისინი მოვძებნო. დედა და მამა, მამა გარდაცვლილი 10 წლის წინ და სამწუხაროდ დედაც დაუკარგე. უცბად რამოდენიმე დღის წინ ვიჯექი სიმარტოვეში სახლში რომ დედა აღარ გელოდება, ნუ მარტო დედა შვილი რო ხართ, ჩვენ უკვე სისხორცი ვიყავთ ერთმანეთისთვის. როგორც ბავშვი ისე ვეფერებოდი დედა 86 წლის ასაკში იყო. მოულოდნელად გახდა ცუდა და 10 დღეში დედა გამომეცალა ხელიდან. იცოდა რომ იცოდი? კი, 6 წლის წინ ჩვენ ვისაუბრეთ ამ თემაზე. რაო, რა გითხრა? მე ვთქვი ნათესავთან, რომ იქნებ უთხრათ მეთქი, რომ რამე იცოდეს თქო, რომ მითხრას თქო, რაღაცა ერთი ხაზი რომ გაუყვეთქო. ნუ მე დედა მოვიდა ჩემთან და მითხრა, მე მითხრესო რომ შენ ეძებო და პირდაპირ ჩემთან რატო არ მოხდედა, მე ამ ტკივილს მე უთხარი, ხე მე ესე ვერ გეტყოდი თქო რა, მე ცოტა დელიკატურად მინდოდა მასაც ეთქვა თქო და რადგან არ გამოვიდა. ნუ რა შეგიძლია მეთქი რომ ამის შესახებ მითხრა და არაფერიო, ხელზე მაისურაძე გეწერაო, სამაჯურსეო. მე ვარ დაბადებული 28 დეკემბერს 74 წლის და დავიწყე ამისი გამოკვლევა და მე რაღაცა სიზმარი ვნახე, ესე რომ ვიღაც ქალი იხრჩობოდა და აი დედაინს ბახში ვიდე კი მკვარც მიყავდა ქალი და ესეთი სიზმარი იყო და უშველეთ მეთქი ამ ქალზე, ეს დედაშენიაო, დედაშენიაო, ვიღაცა მეუბნებოდა და სახელიც მითხრა. ხლა ეს არ მინდა სახელის გამეორება ხმამაღლა, იმიტომ რომ გვარი ისედაც დავასახელე. იმასაც ვიტყვი დაახლოებით საჩხერე ჭიათურიდან ყოფილა ეს ქალი. არ მინდა მას შეიძლება პირადი ცხოვრება ჰქონდეს. ესე უხეშად არ მინდა მის პირად ცხოვრებაში ჩარევა. არ მინდა მას დაუნგრიო ცხოვრება. მე ისედაც მის მადლობელი ვარო, სიცოცხლე შემინარჩუნა. მე დღეს მომავლინა და თუნდაც აქ ვსაუბრობ და ვლაპარაკობ. თუნდაც იმიტომ რომ ჩემის თანამშობლების ხელში გავიზარდე. იმისთვისაც მადლობელი ვარო, ოჯახზე იზრუნა გია, ისეთ ოჯახზე იზრუნა, ისეთ ოჯახზე იზრუნა, რომელსაც დედაჩემი და მამაჩემი ერქვა. მე მიამაყება, რომ დედაჩემი და მამაჩემი შვილი ვარ და მინდა რომ ვიამაყო, მე თუ მეყოლება გავიცნობ და შევხვდები ჩემს დედმამიშვილებს, ბიოლოგიურ დედას, მე მას არანაირ კითხვას არ დაუსვა, იმიტომ რომ ჯერ მე ქალი ვარ. გაგაჩუქა თუ გაგყიდა? გამაჩუქა. ეს პირველი ვიკითხე სხვათა შორის, ამას ძალიან დიდი ფაქტობრივი მნიშვნელობა ჰქონდა ჩემთვის. ძალიან გინდა რომ ნახო? მინდა რომ ნახო. მე არანაირ კითხვას არ დაუსვავ, როგორ და რატო. ხო მოეფერები? ამ გულში მაქვს ადგილი იმისთვის, რომ ის მიყვარდეს. გულით მინდა რომ მოძებნო და ჩაეხუტო. კი, ძალიან მინდა რომ ჩავეხუტო.
გაიხარე დიდი მადლობა ჩემო კარგო და მე გისურვებ რომ ძალიან მალე სიხარულის ცრემლი გქონდეს თვალებზე და ნუ მე თქვენთან ერთად ვიზეიმებ გაიხარე დიდი მადლობა ნახვამ მადლობა წმინდა ნიკოლოზის სახელობის მონასტერში ვიყავი 19 წლის ყმაწულს ჩავაკითხე ის ბერობისთვის ემზადება ნახეთ სიუჟეტი ვიმყოფები გარდაბნის რაიონში სოფელ ბახტანგისში წმინდა ნიკოლოზის მამათა მონასტერი მე აქ ჩამოვედი რათა გავიცნო გაბრიელი მოგესალმებით მოგესალმებით დიდი მადლობა დიდით მადლობა თქვენ რომ დაინტერესდით ამბობთ დიდი ხანია აქ ახარ მე 4 წელია რაც აქ ვარ იზრდებოდი ჩვეულებრივ ოჯახში, ხო, საცხოვრობდი? ქობულეთში ვცხოვრობდი და ჩვეულებრივ ქართულ ტრადიციულ ოჯახში გავისარდე. დედა, მამა. კი, დედა, მამა და ძმა მყავს ერთი. ნუ ეკლესიური რო თქვა, ეკლესიურები არ იყვნენ. და უმეტესობა ოჯახის წევრი მონათლულიც არ იყო, სანამ აქ წამოვიდოდი და უშუალოდ აქ წამოსვლის მერე გადაწყვიტეს, რომ და მონათლული იყვნენ და უფრო მეტი გაიგეს სარწმუნოების შესახებ. გათენდა და გადაწყვიტე. არც ღმერთი ვიცოდი სიტყვა, რახან არ მესმოდა ოჯახში და ჩემს გარემოცვაში, ესე ვთქვა. მაგრამ ერთხელ გვამახსოვს, რომ გვაჩუქეს მაცხოვრის ხატი, რუსული ხატი იყო და რო დავინახე, ვამბობდი რომ мама, თქვა, ნუ мамას ვეძახდი, მაგრამ რატო არც მე ვიცი და არც ჩემე მაიცოდნენ. მე დავიწყე ტაძარში სიარული, პირველად 6 წლის ასაკში წამიყვანეს, ესე ვთქვა, მაგრამ მონათლული არ ვიყავი მაშინ. და 12 წლის ასაკში წავედი სახლიდან ჩუმად და მოვინათლე ჩემით. ერთ თვეში მაკურთხეს ტიქაროსნად და უკვე დავიწყე აქტიური ცხოვრება. იყო შემთხვევები გაკვეთილებსაც ტაძარში მეცადინეობდი ხოლმე და მინდოდა რომ მუდმივათი ყოფილიყავი. ოჯახმა რო გაიგო 15 წლის ასაკში ტოვებ ოჯახს და მოდიხარ მონასტერში დამთავრდა შენის აერო ცხოვრება. აქ რო ჩამოვედი ერთი კვირის მერე უნდა დაბრუნებულიყავი, მაგრამ არც მონასტრის წინამძღვარ მაიცოდა რომ ბერობა მინდოდა და ვადებს წევდი რომ ერთ კვირაში წავალ კიდე ერთი კვირით დამტოვეს ამ ხდა ისე რომ 20 ივნისიდან გავჩერდი 10 სექტემბრამდე. ერთ-ერთ დილას დაურეკე ეს უბრალოდ მესიჯი მივწერე ჩემს მას და რომ გააგებინე ყველას თქო. სანამ ამას ვიტყოდი წინაღამეს საერთოდ არ მძინებია. ნერვიულობდი? ძალიან. მონასტრის წინამძღვარმა მომცა ხატი. რომელსაც გამოსახულია მაცხოვარი ეკლის გვირგვინით და მითხრა რომ ილოცე და დამშვიდდებიო. რას ნერვიულობდი? ჩემების რეაქციას და ნერვიულობდი იმას, რომ არ მომერიმნონ და არ დამაბრუნონ სახლში თქო. მთელი ღამე ვილოცე ამ ხატის წინაშე და მოხდა ისე რომ დილით რო ავდექით ხატს დიოდა მირონი. მე რა ჩემების თხოვნა იყო რომ ჩავსულიყავი სახლში. მაგრამ ესე გარიგებით ჩავედი, ესე ვთქვათ, რომ ჩავიდოდი, უბრალოდ გამესაუბრებოდნენ და გამომივშვებდნენ, მაგრამ ესე არ მოხდა. რო ჩავედი, დაიწყო უშუალო ზეწოლა იმაზე, რომ და დარჩენილიყავი სახლში და გარკვეული რაღაც საუბრები შედგა. არ გიფიქრია, რომ აი მოდურად ჩაცმული შენი ტოლი ბიჭები დროს ატარებენ და შენ ანაფორით. და იქნებ მე უფრო დიდ დროს ვატარებ ვიდრე ისინი. ჩემი გადმოსახედიდან წესით იმათ უნდა შურდეთ, იმიტომ ჩემი დრო ფიქრობ უფრო მნიშვნელოვანია, რადგან ღვთის წიახში. ვცხოვრობ, ნუ მოღვაწეობას ვერ დავარქვე, მაგრამ ღვთის წიახში ვცხოვრობ და ხედავ გაცილებით მეც ვიდრე ისინი. დღესაც უკვირთ და ყოველთვის როცა ვეხმიანები, უჩდებათ კითხვა რომ როგორ ძლებ და დღემდე გონიათ რომ დავბრუნდები და ჩავალ მათთან, მაგრამ და როდის უნდა აღიკვეცო ბერად რა დროა ეს? ესე არ არის დაგეგმილი, ამისთვის სულიერი მსათება მიდის და როცა ესე ვთქვათ, მომწიფდები საბედოთ. ნუ ხა ბერობისთვის ზოგადად მზად ვერასდროს ვერ იქნები. ბერობა ხო გარდაცვალებას ნიშნავს და თავიდან დაბადებას და შესაბამისად თავიდან უნდა ისწავლო ცხოვრება ოღონდ იმ კუთხით. ესე იგი ადამიანი რომელიც ბერობას ირჩევს, ის გარდაიცვლება და იწყებს ახალ ცხოვრებას. კი. ეს რთული არ არის? ფიქრობ, რომ დასაკარგი არაფერი მაქვს, ესე ვთქვათ, და ველოდები იმას, რომ იმ გარდაცვალებით
უფრო დიდ სამყაროში შევდგან, ფეხსა გაცილებით მეტ შევიძენ, ვიდრე ახლა მაქვს. დედა ტიროდა. დედა ტიროდა და გაუჩერებლად და სულ მირეკავდა რომ ჩამოდი და мама მრავ. мама ჩემის თვალზე ზოგადად ცრემლი არასდროს მინახავს. ეს იყო პირველი დღე, როცა мама ჩემიც ატირებული ვნახე, ოღონდ არაფერი არ უთქვამს. არ შეგეცოდა მშობლები? შემეცოდა იმ ხრივ რომ ვერ იგებდნენ სადმე ვდიოდი, მათ რომ სოდნოდათ მე სადმე ვდიოდი. სიხარულის ცრემლები ეკნებოდა და იმის ნაცვლად რომ დედამ ფეხსაცმელები დამიმალა რო არ წამოვსულიყავი, ფიქრობ თვითონ ჩამილაგებდნენ და დამლოცავდნენ. მე ვნახე რამოდენიმე ადამიანი, რომელმაც მითხრა, რომ შენ ძლიერი ლოცვები გაქვს, ლოცულობ გაჭირვებული ადამიანებისთვის, ლოცულობ ავადმყოფებისთვის. სახარებაში წერია, სადაც 2, 3 და მეტი შეკრებილია ჩემი სახელით, მეც ვარ მათ შორისო. ამბობს მაცხოვარი და ანალოგიური მომენტი არის ესეც. უბრალოდ ადამიანი მოდის, გიყვება თავის პრობლემას და შენც მასთან ერთად აღავლენ ლოცვას, რაშიც დიდი წვლილი მიუძღვის უშუალოდ იმ კონკრეტულ პიროვნებას. რით ხარ დაკავებული? გარდა თქვა სამონასტრო საქმიანობისა, დაკავებული ვარ ხელსაქმით და ვაკეთებ გამოფენებს. თბილისში უკვე ორჯერ ქონდა გამოფენა და გვახარებს ის, რომ ჩვენი საქმიანობა ახარებს სხვებსაც და ბევრი მომწონებელი ყავს, ესე თქვათ, და რაც უფრო მოსწონს ხალხს, ჩვენც ვცდილობთ, რომ უფრო და უფრო კარგი და მშევთავაზოთ. ერთი რაღაც მინდა გითხრა. ბავშვობაში ჩემთან სახლში სტუმრად მოვიდა ჩვენი ნათესავი. მე გავიზარდე ჭიათურაში, სადაც ჩვენ ქუჩაზე მანქანა არ დადიოდა, ისეთი მდებარეობა. ჩვენმა ნათესავმა მაჯიდან მოიხსნა საათი. მოიხსნა საათი და ეს საათი მაჩუქა. ეს იყო ჩემი პირველი სიხარული, პირველი საჩუქარი და ეს იყო ძალიან უცნაური და როცა წამოვიზარდე, ყოველთვის მახსენდებოდა ხოლმე, რომ ამ ადამიანმა მე მაჩუქა დრო. როცა მოვდიოდი, რაღაც მინდოდა მეჩუქა, რაღაც უბრალო, არ ვიცი, არა აქვს მნიშვნელობა. მე ვიცი, რომ ვერ გაჩუქებდი ლამაზ შარფს, ლამაზ სვიტერს და გადავწყვიტე მაჯიდან მოვიხსნა საათი და აი ეს ჩემი საათი. მე არ ვიცი გაიკეთებ თუ არა. დაკიდე და ამ მონასტერში იყოს ჩემი საათი შენთან. მადლობა დიდი. მე მინდა დრო გაჩუქო. მე მინდა რომ იყო ბედნიერი. მე მინდა რომ შენ სულ გიხაროდეს და ილოცე ჩემთვის. გაიხარეთ. დამათვალიერებინე თქვენი პატარა მონასტერი, მაჩვენეთ ნახატები, მაჩვენე შენი სამკაულები და ძალიან მინდა გავიცნო წინამძღვარი და გავესაუბრო. აუცილებლად. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა. მითხრეს რომ ძალიან საინტერესო ნამუშევრებს აკეთებთ. ვცდილობთ რომ იყოს საინტერესო. გაჩვენებთ და თქვენ შეგვაფასებთ და თქვენ მოყურებთ. გაიხარეთ, მადლობ. ძალიან ლამაზია. ეს რა არის? მასალა არის მირინოსი, მშრალი ტექნოლოგიით კეთდება, დაპრესილ თეკაზე ხდება ამის დატანა სპეციალური ნემსის საშუალებით. ეთა რა ლამაზია. ეს ახლა თქვენ იცით ყველა რა ქვა, ხო? დიახ. რა თქმა უნდა. ძალიან ლამაზია და ამისგან აკეთებთ ამას, ხო? დიახ. ოხოხოხოხოხო. ეთა რა ლამაზია. ჩვენს გვაქვს მოგზაურობული საჩუქარი თქვენთვის. ეს არის ჩემს მიერ შესრულებული კილაპტარის უთათაფლისანთელი. და გაბრიელს თავის საჩუქარი აქვს, რომელსაც თვითონ გადმოგცემთ. დიდი მადლობა. უღმესი მადლობა. ეს თქვენ აკაკეთებთ ამას. ილოცოთ ყველამ ერთად, ერთმას და ბერმას. დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ცირედი საჩუქარი ჩემგან, ჩემი მოგზაურის კნილი და ეს გახლავთ ციტრინის ქვა და ქვისგან გამოთლილი კვერცხი. დედა, მე მაქ კოლექცია მაქ კვერცხების. უღმესი მადლობა და მე თქვენ აუცილებლად გნახავთ, მე ამოვალ აქ. გემშვიდობები ძვირფასო ტელემაყურებლებო. გვიყურეთ ყოველ ხუთშაბათს სხვა რაკურსი გია ჯაჯანიძესთან ერთად.